საღამო მშვიდობის საეთერში ახალი ამბების სპეციალური გამოშვება COVID-19-ის შესახებ. გამოშვების დაწყებამდე გეტყვით, რომ თქვენ შეგიძლიათ მოგმართოთ ნებისმიერი კითხვით ან პრობლემით, რომელიც კორონავირუსის პანდემიის გამო შეგექმნათ. თქვენთვის საინტერესო საკითხის გადასაჭრელად ჩვენ მივალთ ყველა იმ უწყებასთან, რომელსაც კონკრეტული საკითხი ეხება. სტუდიაში სირუშო ანტონიანი მუშაობს. დღევანდელ გამოშვებაში თქვენ ნახავთ. ავტომობილებით გადაადგილების აკრძალვის ვადა გახანგრძლივდა. სატრანსპორტო კომპანიები დახმარებას ითხოვენ. COVID-19-ის გამო სასტუმროებიდან გაშვებული თანამშრომლები. COVID-19-ის პრევენციის მიზნით დაწესებულ მას შეზღუდვებმა მნიშვნელოვანი ზარალი მიაყენა საოჯახო და დიდ სასტუმროებს. ახალციხეში მოქმედ სასტუმროებში ამბობენ, რომ წლევანდელი წელი ჩაუვარდათ, რის გამოც თანამშრომელთა სახლში გაშვება მოუწიათ. სასტუმრო ტიფლისში დასაქმებული 15 მოქალაქიდან ადგილზე მხოლოდ 2 პირია დარჩენილი. სასტუმროს მენეჯერი გიორგი გურგენიძე განმარტავს, რომ მძიმე მდგომარეობაში აღმოჩნდნენ როგორც თანამშრომლები, ასევე თავად ბიზნესი. სრული ზარალი მიიღო ჩვენმა სასტუმრომ, გაჩერებულები ვართ სრულად, არანაირი ბრუნვა არ აქვს. ავტომატურად თანამშრომლებით შეზღუდულად ყავს და არანაირი მოძრაობა არ არის. შიდა ტურიზმის გაჩერებულია და ასევე არც არანაირი მივლინება არ არის, რომ სასტუმრომ ადგილობრივსაც გაუწიოს მომსახურება. პირველ რიგში ისევ და ისევ ტურიზმს ძირითადად მაინც ეგ სფერო გაჩერდა, რადგან არანაირი მიმოსვლა არ არის. ყველა თავს იზღვევს, სამომავლო ჯავშნებზეც უკვე კითხვის ნიშნის ქვეშ გვაქვს. მაისი და ივნისის დასაწყისი უკვე გაჩერებულია, არანაირი ჯავშანი აღარ არის. და სამომავლოდ უკვე ეს სეზონი ესე რომ ვთქვათ აღარ შედგა. მე ესე ვფიქრობ, ძირითადად მაინც ჩვენ მიმართულებას დაარტყა, ესე რომ ვთქვათ, ტურიზმი უფრო გააჩერა. მე პატრონესაც და თანამშრომლებსაც, იმიტომ რომ ავტომატურად თანაზღაურება არ არის, შემოსავალი არ არის სასტუმროში, მე პატრონესაც შემოსავალი რადგან არ არის, ავტომატურად ხელფას ვერ გაცემს. ასევე მე პატრონეებს დაზარალებულები არიან, რადგან ზოგს კრედიტი აქვს შესატანი, ტურიზმის კრედიტი აქვს გადასახდელი, კი ჯერჯერობით გაჩერებულია ეს კრედიტები, ესე რომ ვთქვათ. სახელმწიფოს მხრიდან გაჩერებულია, მაგრამ ის 3 თვე რო გავა, ის ფული როგორ უნდა მიიტანო, ის 3 თვე თუ არ იმუშავა. გაჩერებულები ვართ, ესე რომ ვთქვათ და დაარტყა ყველას, ესე რომ ვთქვათ, ტურიზმის სფეროში. მე პატრონესაც და თანამშრომლებსაც. იყო საუბარი, რომ ეს თანამშრომლების ძიები მოითხოვეს ჩვენი ადგილობრივი მუნიციპალიტეტიდან, მისამართები პირად ნომრები და ანაზღაურება, რამდენი ქონდათ მათ, რომ სამომავლოდ მოხდეს გათვალისწინება, ალბათ ფიქრობენ, რომ დაეხმარონ, ვინც გაჩერდა და ფიზიკურად უმუშევარი დარჩა. რეგიონული მედია დახმარებას ითხოვს. ტელეკომპანიების ხელმძღვანელებს მიაჩნიათ, რომ ეკონომიკური გეგმის შემუშავებისას სახელმწიფომ აუცილებლად უნდა გაითვალისწინოს რეგიონებში მოქმედი მცირე შემოსავლიანი მედიების პრობლემები. ბიზნესში შექმნილი კრიზისი პირდაპირ და მყისიერად აისახა მცირე ზომის მედია ბიზნესზე. შეწყდა არაერთი მიმდინარე სარეკლამო მომსახურების ხელშეკრულება. ჩაიშალა არაერთი მოლაპარაკება მსგავსი მომსახურების გაწევასთან დაკავშირებით. მუშაობის საგანგებო პირობებში გაიზარდა ხარჯები, რომელიც აუდიოვიზუალური მედია პროდუქციის წარმოებასთანაა დაკავშირებული. გთავაზობთ ჩვენი პარტნიორი ტელეკომპანიის TV25-ის მიერ მომზადებულ სიუჟეტს. ბოლო მონაცემებით პანდემიიდან გამოწვეული ფინანსური კრიზისის გამო რამდენიმე ეროვნულ და რეგიონულ მედია საშუალებას ანგარიშებზე ინკასო ადევს. უმრავლესობა კი მსგავსი რისკის წინაშე დგას. არსებული მდგომარეობიდან გამომდინარე კოალიცია მედიის ადვოკატირებისთვის კიდევ ერთხელ მოუწოდებს ხელისუფლებას ყოველგვარი ჯარიმისა და დამატებითი დარიცხობის გარეშე შეაჩეროს მედიისთვის დადგენილი გადასახადების გადახდის ვადა 2020 წლის ივლისამდე მაინც. პირველი ვისაც აისახა საგანგებო ვითარებით გამოწვეული ეკონომიკური კრიზისი ეს იყო სწორედ მედია ორგანიზაციები და განსაკუთრებით მცირე შემოსავლიანი მედიები, იმიტომ რომ ბიზნესი აღარ ეწევა თავისი საქმიანობის რეკლამირებას, ეს ბუნებრივია, მას ახლა არ აქვს ის პერიოდი, რომ მომსახურება გასწიოს, საერთოდ შესაბამისად არ ხდება რეკლამის განთავსებაც, ჩვენს ხელში რაც გავიდა, დაახლოებით 200,000 ლარის ხელშეკრულებები შეწყდა რეგიონულ მედიებში და ამდენივე, ამაზე უფრო მეტი, თქვა, დაწყებული მოლაპარაკებები გაჩერდა. აუცილებელია ის მოთხოვნები, რომელსაც დღეს რეგიონული მედია აყენებს მცირე შემოსავლიანი მედიებისთვის, რომ მოხდეს გათავისუფლება საშემოსავლო ქონების და აგრეთვე დამატებითი ღირებულების გადასახადისგან. ესეთი ზომები მიღებულია უკვე სხვა ქვეყნებში და არაფერი ახალის გამოგონება არ ხდება.
კორონავირუსის ეპიდემიის გამო ბიზნესმა სარეკლამო შეკვეთები შეამცირა, რაც რეგიონული მაუწყებლების ძირითადი შემოსავალია. TV25-ის დირექტორის განმარტებით შექმნილი მდგომარეობის ფონზე მაუწყებელი ახლა კრიზისშია. სწორედ ამიტომ მურთაზ ფრანგლუაშვილი გამოსავალს სახელმწიფოს მხრიდან გარკვეული სახის შეღავათების დაწესებაში ხედავს. ყველა ტელევიზია დამოკიდებულია უმეტესწილად სარეკლამო შემოსავლებზე და პანდემიის გამო ბიზნესმა შეაჩერა პირველ რიგში რეკლამების შეკვეთები. აქედან გამომდინარე არ არის რთული სათქმელი რა მძიმე მდგომარეობაში აღმოჩნდებოდა რეგიონული მედია განსაკუთრებით. დღეს ჩვენ ვართ არსებობის ზღვარზე. ჩვენ დღემდე როგორც შევძელით მოვახერხეთ ის რომ ვცემ სახელმწიფო ფონდებს და ჯერჯერობით მუშაობა არ გაგვიჩერებია, მაგრამ ასე გაგრძელება თუ რაიმე არ შეიცვალა, ძალიან გაჭირდება. თუ კი ასე ვთქვათ, სახელმწიფო რაღაც რესურს გამონახავს იმისათვის, რომ შეღავათები დააწესოს, ეს იქნება გადასახადო სისტემაში, ვთქვათ, საშემოსავლო გადასახადები თუ დამატებითი ღირებულების გადასახადები თუ არა აქვს მნიშვნელობა რაც იქნება, თუ კი შეძლებს და შეღავათს დააწესებს მედია საშუალებები მაქვს ამ შემთხვევაში, მყავს ამ შემთხვევაში მხედველობაში, ეს იქნება არა მარტო ტელევიზიის და მედიის გადარჩენა, არამედ იმ ათეულობით და ასეულობით თანამშრომლის და მათი ოჯახების გადარჩენა, რომლებიც ამ შემთხვევაში მიბმულები არიან მედია საშუალებებს. მსგავსი პრობლემების წინაშე აღმოჩნდა ახალციხის მეცხრე არხიც. რეგიონული მაუწყებლის დირექტორი აღნიშნავს, რომ დაპაუზებული ბიზნესის გამო სარეკლამო დაკვეთები თითქმის განახევრებულია, რის გამოც ზარალდებიან. მაია იველაშვილი ხელისუფლებას შეღავათების დაწესებისკენ მოუწოდებს. COVID-19-მა მნიშვნელოვანი ზიანი მიაყენა ასევე რეგიონულ მედიას. სწორედ ამიტომ ჩვენი თხოვნა იქნება ხელისუფლების მისამართით, რომ იყოს რეგიონული მედია კონკრეტულად შესული იმ მცირე და საშუალო მეწარმეთა სიის ჩამონათვალში, რომლის მიმართაც შესაძლებელია იყოს განხორციელებული სხვადასხვა ეკონომიკური შეღავათები. გაზრდილ ხარჯებსა და შემცირებულ შემოსავალზე საუბრობს ტელეკომპანია დიას გენერალური დირექტორიც. როგორც მაია ტატულაშვილი განმარტავს, მთავარი საზრუნავი ახლა ინვესტიციების გაზრდის ნაცვლად თანამშრომელთა შენარჩუნებაა. მედია ორგანიზაციები საბოლოო ჯამში არ არიან ბიზნეს ორგანიზაციები და ისინი არასოდეს არ არიან მოგებაზე ორიენტირებული ორგანიზაციები და დღეს როგორც არასდროს რეგიონალური მედიის წინაშე დგას იმაზე მეტი პასუხისმგებლობა, ვიდრე აქამდე იყო, იმიტომ რომ სწორედ დღეს მოსახლეობა, რეგიონში მაცხოვრებელი მოსახლეობა ელოდება იქ განვითარებული მოვლენების შესახებ დეტალურ ინფორმაციას. როდესაც ქვეყანა მუშაობს ანტიკრიზისულ გეგმაზე, მნიშვნელოვნად მიგვაჩნია, რომ გათვალისწინებული იქნას მედია ორგანიზაციების მიმართაც გარკვეული შეღავათები. 23 რეგიონული მაუწყებლის ერთობლივი მიმართვის ტექსტი დღეს საქართველოს ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრს გადაეგზავნა. დოკუმენტზე ხელმომწერი ორგანიზაციების ხელმძღვანელებს მცირე შემოსავლიანი მედიების პრობლემების გათვალისწინება აუცილებლად მიაჩნიათ. COVID-19-ის გავრცელების პრევენციის მიზნით გაგრძელდა შეზღუდვა, რომელიც მსუბუქი ავტომობილებით გადაადგილებას ეხებოდა. ავტომობილებით გადაადგილება ქვეყანაში 17 აპრილის 12 საათიდან აიკრძალა და დღევანდელი გადაწყვეტილებით 28 აპრილამდე გაგრძელდა. დღესვე პარლამენტმა 97 ხმით მხარი დაუჭირა საგანგებო მდგომარეობის ვადის გაგრძელებას 22 მაისამდე. საგანგებო ვადის გახანგრძლივებას არ დაეთანხმა ოპოზიცია. თუ როგორ მოხდება სპეციალური საშვების გაცემა, რომელ კატეგორიის მოქალაქეები ისარგებლენ ნებართვით და ვინ გააკონტროლებს საშვების გაცემის პროცესს. ახალციხელები ამბობენ, რომ ამაზე ამომწურავი ინფორმაცია ვერ მიიღეს. ჩემთვის ძალიან ცუდია და ზოგადად რავი, ყველას პრეტენზია აქვს, რომ ამდენი ხანი მაინც ველოდებოდით, რომ 21-ში დამთავრდებოდა და აი ახლა უკვე მაინც გაგვიჭირდა, იმიტომ რომ ყველანი სახში ვართ დასაბრუნებლები და სამწუხაროდ ვეღარ ვბრუნდებით. ნუ ახლა არის რაღაცა მომენტი, როცა ბიზნესი ჭირდება, როცა მერია ჭირდება, მთავრობა ჭირდება ხალხს. რაღაცა არსებობს ხა, ყველა ხო ის არ არის რა, რაღაცა. მე მაგალითად მომხრევა, რომ იყოს რაღაცა შეზღუდვები, პირადად, აი მოკლედ ვიტყვი და კონკრეტულად. ჩემი გადმოსახედიდან საჭიროა. უნდა დარჩნენ სახში და ეს მანქანები იმიტომ არის, ჩემი აზრით, რომ აღდგომითი დღესასწაული ასე ვთქვათ, რომ იყო საფლავზე არ გასულიყო ხალხი. და ეს 4 დღეც კიდე საჭირო. კი ბატონო, ის 27-მდე, 25-მდე რო არის გაწეული, ეგეც კი საჭირო იყო. ჩემი აზრით ის საჭიროა, რომ დავიცვათ ეს ავტომობილობა და ისე. ეხლა რამდენადაც არის სასტრაფო არის, პოლიცია არის, რაც საჭირო არის, დაშვებულია ჩვეულებრივად. ჩემი აზრით ესია რა.
და გამოშვების მეორე ნაწილში გთავაზობთ სამცხე-ჯავახეთის სახელმწიფო რწმუნებულის ინტერვიუს. რას ფიქრობს ფეციკა მირანაშვილი COVID-19-ის გამო შექმნილ ვითარებაზე, რატომ მიიჩნევს, რომ ავტომობილების გადაადგილების აკრძალვაზე ვადის გახანგრძლივება კორონავირუსის გავრცელების პრევენციას ემსახურება და რას პასუხობს სოფლად მცხოვრებ მოსახლეობას. გთავაზობთ ინტერვიუს, რომელიც მეცხრე არხმა ჩაწერა. რეგიონში ყავს ერთი ინფიცირებული, როგორც მოიხსენება თქვენს მაყურებელს, ახალდაბაში დაგვიფიქსირდა COVID-19 ინფიცირების ერთი შემთხვევა. ესაც თბილისიდან ჩამოსული ადამიანია, რომელიც მშობლების მოსანახულებლად ჩამოვიდა და დაინფიცირება მოხდა თბილისში. ამის შემდგომ გატარდა ყველა შესაბამისი ღონისძიება, 13 ადამიანი იქნა გამოკვლეული, მისი უშუალო კონტაქტები, ასევე ორ სოფელში, ყვიბიში და ახალდაბაში ჩატარდა თერმოსკრინინგი, არავის არც სიმპტომი დაფიქსირებია და არც უშუალო მის კონტაქტებს არ დაფიქსირებია COVID-19 და ამ კუთხით ამ ადამიანისგან რეგიონში COVID-19-ის გავრცელება არ მომხდარა. ზოგადად დღის განმავლობაში რამოდენიმე ერთეული ნიმუშის გაგზავნა ხდება უგარის ლაბორატორიაში, ეს იქნება ცხელების ცენტრიდან თუ ეს იქნება კარანტინებიდან, საბედნიეროდ ამ დრომდე მოდის ყველა უარყოფითი. რეგიონალური ყველა სამსახური, მათ შორის სახელმწიფო რწმუნებულის ადმინისტრაცია, მუნიციპალიტეტები, ძალოვანი უწყებები ყველაფერს ვაკეთებთ, რომ მაქსიმალურად შევასრულოთ ყველა რეკომენდაცია, ასევე საკოორდინაციო საბჭოს მიერ გაცემული რეკომენდაციები, ჯანდაცვის სამინისტროს მიერ გაცემული ყველა რეკომენდაცია ჩვენს რეგიონში სრულდება და ამ ეტაპზე შეიძლება ითქვას, რომ მდგომარეობა კონტროლს ექვემდებარება. ზოგადად ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენს რეგიონში არსებობს ბლოკპოსტები, ამით ჩვენ ვცდილობთ, რომ ახალციხეში და ახალციხის შემდეგ მუნიციპალიტეტებში თავიდან ავიცილოთ დაინფიცირებული ადამიანების გადაადგილება, ასევე იმ ადამიანების გადაადგილება, ვისაც გამოხატული სიმპტომები აქვთ. ყველა ბლოკპოსტზე ხდება თერმოსკრინინგი, ასევე ავტომანქანების დეზინფექცირება. 1 აპრილიდან დღევანდელ დღემდე მთლიანობაში 27000 ადამიანის თერმოსკრინინგი განხორციელდა და დაახლოებით 15000 ავტომანქანის დეზინფექცირება. შეიქმნა მუნიციპალიტეტების დონეზე სპეციალური საშუალების გაცემის საჭიროება და უფლება. აი რომ გითხრათ, თქვათ, რა ტიპის კატეგორიაზე გაიცემა, თუნდაც ის რომ დილის 6-დან 8-მდე და თქვათ საღამოს 6-დან 7-მდე ადამიანებს გადაადგილების უფლება აქვს, თქვათ, ეს ეხება ყველას თუ ეს ეხება მხოლოდ სპეციალური საჭიროების მქონე მოქალაქეებს. აი ეს დეტალურად რომ გამოვარდოთ თუ შეიძლება. არსებული შეზღუდვების გამო, რა თქმა უნდა, როგორც ყველგან ჩვენთანაც შეიქმნა პრობლემები, მაგრამ აქ მნიშვნელოვანია იმის გათვალისწინება, რომ ყველა ეს ღონისძიება ტარდება იმისთვის, რომ არ მოხდეს ქვეყანაში ვირუსის გავრცელება, არ იყოს უკონტროლო გადაადგილება საქალაქო შორისო და ასევე ჩვენ შიგნით რეგიონებს შორის ჩვენი მოქალაქეების. ვფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია ეს შეზღუდვები და გარკვეული შედეგი უკვე გამოიღო. მოგეხსენებათ, რომ ბოლო დღეების განმავლობაში გაცილებით ნაკლებად ხდება ინფიცირება და ვირუსის გავრცელება. ჩვენს რეგიონში ყველა მუნიციპალიტეტის მიერ უშუალოდ ჩართულია იმ ადამიანებზე, ვისაც ეკუთვნის არსებობს რეგულაციები, ეს არის სადისტრიბუციო მანქანები, ეს არის სამედიცინო პერსონალი, ეს არის სურსათის მაღაზიები, სააფთიაქო ქსელები, სადაც საცოცხლოდ აუცილებელია და კრიტიკულად მნიშვნელოვანია, რომ ჩვენი მოქალაქეები გადაადგილდნენ. ჩვენი მერები, მუნიციპალიტეტის 6 მერი გასცემს საშვებს და ამ საშვებით ხდება გადაადგილება. აქვე აღსანიშნავია, რომ საკოორდინაციო საბჭოს გადაწყვეტილებით და მიეცათ ნებართვა ჩვენს მოქალაქეებს დღეში 3 საათის განმავლობაში გადაადგილების უფლება. ეს არის დილის საათები 6 საათიდან 8 საათი და საღამოს 18 საათიდან 19 საათამდე. მნიშვნელობა აქვს და არსი არის ის, რომ ჩვენს მოქალაქეებს მიეცეთ სასოფლო-სამეურნეო სავარგულების დამუშავების საშუალება. დილით მათ შეეძლებათ, რომ გადაადგილდნენ თავიანთი ნაკვეთების მიმართულებით, ხოლო საღამოს სამუშაოს დასრულების შემდგომ სახლში. და ეს საშვების გაცემა, ვთქვათ, ერთდღიანი საშვები იქნება თუ ზოგადად ეს საშვი იქნება, ვიდრე არ მოქმედებს ეს აკრძალვა. საშვების გაცემა მკაცრად რეგულირდება. რიგ შემთხვევებში არის ერთდღიანი, შესაძლებელია რამოდენიმე საათობრივი გადაადგილებაც მოხდეს. საშვი იწერება მარშრუტი, გადაადგილების მარშრუტი, ასევე დროის ინტერვალი, თუ რა მონაკვეთში ექნება ჩვენს მოქალაქეებს გადაადგილების უფლება. შესაძლებელია რამოდენიმე დღიანი საშვის გაიცეს, შესაძლებელია რამოდენიმე საათიანი. ეს არის ინდივიდუალურად გასავლელი და კონკრეტულ საკითხთან მიმართებაში ხდება ამის გაანალიზება. უშუალოდ მერიები წვეტენ ამ საკითხს, თუ თქვათ ეს ხდება საკოორდინაციო საბჭოსთან შეთანხმებით.
უშუალოდ მერები წყვეტენ საშვების გაცემის საკითხს, არსებობს რეგულაციები, რეკომენდაციები, ვიზე უნდა გაიცეს საშვები, რა თქმა უნდა ხდება შეთანხმება რეგიონალურ შტაბთან და ამის შემდგომ ძალიან ნაკლები დაყოვნებით და დახანებით ხდება საშვების გაცემა მუნიციპალიტეტის მერების მიერ. მას შემდეგ რაც გაგრძელდა ავტომანქანების გადაადგილების შეზღუდვა, რა თქმა უნდა ჩვენმა მოქალაქეებმა ცხელხაზზე გააქტიურეს ზარები, ძალიან ბევრი პრობლემა არსებობს და ბევრი კითხვები ისმევა შესაბამისად ის ნომრები, რომელიც ჩვენს რეგიონზე 12 ნომერი იყო გამოყოფილი, ვეღარ აუდიოდა ზარების სიმრავლეს, პრობლემები შეიქმნა, სწორედ ამიტომ დღესდღეიდან ჩვენ მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ დაემატა ნომრები 12 ნომრის მაგივრად რეგიონში იქნება 24 ნომერი, 24 ადამიანი შეძლებს ყველა კითხვაზე ჩვენს მოქალაქეებს, ჩვენს მაცხოვრებლებს პასუხი გასცეს და შეძლებს დაგვარად მოხდეს მათი პრობლემების გადაჭრა დროულად. ეს იქნება ცხელი ხაზის მსგავსად. ცხელ ხაზზე 12 ნომრის მაგივრად დღეს არის 24 ნომერი და გაცილებით ეფექტურად მოვახდენთ ჩვენ ყველა ჩვენი მოქალაქის საჭიროებების დაკმაყოფილებას. ზოგადად 70 წელს გადაცილებულ ჩვენს მოქალაქეებზე შეზღუდვა მოქმედებს. თუ ახლა საკარმიდამო მონაკვეთის დამუშავებაზეა საუბარი, მათ არანაირი პრობლემა არ აქვს და თავიანთ ოჯახებში შეუძლიათ რომ დაამუშავონ ნაკვეთი. ქონდა რამოდენიმე შემთხვევა, თქვენ რა კითხვას დამისვით. მუნიციპალიტეტში გადაადგილების, რამოდენიმე კილომეტრის გადაადგილების, მათ შორის ბლოკპოსტის გავლაც უწევდა. რა თქმა უნდა, ეს შეზღუდვა მოქმედებს ყველაზე, მაგრამ რიგ შემთხვევებში ჩვენს მიერ, როცა არის კრიტიკულად მნიშვნელოვანი და აუცილებელი, ჩვენს მიერ ხდება დახმარება ამ ადამიანებზე. ისეთ ადამიანებს, ვინც არ იყო ხელფასზე და ვთქვათ, იყო ყოველდღიურ შემოსავალზე. იდან აი ვთქვათ, სხვა ტიპის რამე დახმარება შეღავათ, ან რამე თუ იგეგმება ეკონომიკური ხაზით. რა თქმა უნდა, ჩვენს მოქალაქეებს ბევრ შეექმნა პრობლემა. ეს საერთო პრობლემაა ჩვენი ქვეყნის ეკონომიკა გაჩერებულია, იმიტომ რომ რეალური საშიშროება არის ვირუსის გავრცელების და შემდეგ ძალიან გაუჭირდება ჯანდაცვის სამინისტროს ამისი კონტროლი. ამიტომ დაწესდა ყველა ეს რეგულაცია და რა თქმა უნდა, ბევრი ადამიანის ოჯახზე აისახა. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენს რეგიონში თითოეულ მუნიციპალიტეტში შეიძლება ითქვას, რომ ძალიან დიდი რაოდენობა მოვიცავით და ჩვენი მოქალაქეების სოციალური დახმარებების და პაკეტებს გულისხმობ, პირველად მოხმარების სულსათის პაკეტები გადაცემული იქნა როგორც ახალციხის მუნიციპალიტეტში და ასევე ყველა მუნიციპალიტეტებში. ეს არ არის საკმარისი. რიგ შემთხვევაში არაერთჯერადი აქციები იყო დაახლოებით 3-ჯერ დაარიგდა ახალციხის მუნიციპალიტეტში და სხვა მუნიციპალიტეტებშიც, მაგრამ ბუნებრივია გვესმის, რომ ეს ჩვენ მოქალაქეებს სრულად ვერ დააკმაყოფილებს და უკმაყოფილებაც არსებობს სამართლიანი. უახლოეს მომავალში მთავრობა მუშაობს ამ საკითხზე, რომ ამ ადამიანების შესწავლა ჩვენს მუნიციპალიტეტების მიერ მოხდა და მთავრობა მუშაობს ამ საკითხზე, რომ მათი სოციალური დახმარებები გათვალისწინებული იქნას და როგორც ეს რეკომენდაციები ჩაიშლება ჩვენს რეგიონში, ჩვენს მიერ შესრულებული იქნება. ბოლო 3 დღეში 4 ძარცვა მოხდა კონკრეტულად ერთ საფალში. სამწუხარო შემთხვევაა, რა თქმა უნდა, ნებისმიერი კრიმინალური ფაქტი, მაგრამ დანაშაული ყოველთვის ხდებოდა და ყოველთვის მოხდება. რაც შეეხება ზოგადად ამ პერიოდში, როცა არის საგანგებო მდგომარეობა და კომენდანტის საათები, ასევე ბლოკპოსტები გვაქვს რეგიონში, გადაადგილდება უამრავი პოლიციელი, თავისთავად ბუნებრივად ამან შედეგი გამოიღო და რეგიონში ზოგადი სურათი, რა თქმა უნდა, გაუმჯობესებულია და კრიმინალი არის დაყვანილი მინიმუმამდე ამ დროისათვის, როგორც ჩვენს რეგიონში, ასევე ქვეყნის მასშტაბით, მიუხედავად იმისა, რომ ხანდახან ხდება აქცენტების გაკეთება, რომ დანაშაულმა მოიმატა, ეს არ შეესაბამება სინამდვილეს. ამ დროისათვის განახევრებულია დანაშაულის რაოდენობა, მე მაქვს სტატისტიკური ინფორმაცია და ძალიან კლებაა მას შემდეგ, რაც საგანგებო მდგომარეობა არის ქვეყანაში გამოცხადებული. ჩვენი გამოშვების მეორე სტუმარია სატრანსპორტო გადაზიდვების კომპანია GeoTV-ის დირექტორი. ნუგზარ მამუკაშვილი მგზავრთა გადაყვანის სფეროში შექმნილ პრობლემაზე საუბრობს და აცხადებს, რომ თითქმის 2 თვეა, რაც 80-მდე თანამშრომელი შემოსავლის გარეშეა დარჩენილი. შპც GeoTV-ის დირექტორის თქმით, კომპანიებს წინ რთული პერიოდი ელით, რადგან შეზღუდვების მოხსნის შემდეგ ისინი კვლავ დაბრუნდებიან სხვა რეალობაში. ნუგზარ მამუკაშვილი არ გამორიცხავს, რომ მომავალში შეიძლება შემცირდეს როგორც რესევი, ასევე თანამშრომელთა რაოდენობა. აღნიშნულ სიტუაციაში ჩვენი ძირითადი საქმიანობა სამგზავრო გადაზიდვებია, რომელიც პირდაპირ შეეხოს აკრძალვები ჩვენ საქმიანობას. დასაქმებული ყავს 70-დან 80 მცხოვრამდე და აბსოლუტურად ყველა გაჩერებულია დღეს. უკვე ერთ თვე გავიდა, არავით არის შემოსავალი, არავით არის სამუშაო, ჯერ პირველი აკრძალვა იყო, რომ 7 კაცი შეიძლება წაიყვანა მგზავრი, მე სამგზავრზე ჩამოვიდნენ და ბოლოს საერთოდ აიგრძალა მოძრაობა.
დღეს ამ ადამიანებს შემოსავალი არ აქვს, ყველას თავისი ოჯახი აქვს. არ ვიცი, ნუ ძალიან დააწვა მათ ცხოვრებას ეს აკრძალვები. რა მოხდება და როგორ იქნება, ნამდვილად არ ვიცი. აი პრობლემა ის არის, რომ ეს ადამიანები ყოველდღიური ყოველდღიური შემოსავალი ამ ადამიანებს უნდა ყოველდღიური შემოსავალი და ამ ყოველდღიური შემოსავლიდან საზღვაო და არჩენენ ოჯახს. ახლა რამდენი მარაგი აქვს და ჩემთვის უცნობია, მაგრამ პირეკამი ხშირად და მეკითხებია, როდის შეგვეძლება მუშაობა და მე ჩვენს დამოკიდებულად სახელმწიფოს გადაწყვეტილებას როცა შეწყდება ეს აკრძალვები. ესეთი სიტუაცია. აი გარდა ვთქვათ მძღოლებისა, ეს პრობლემა შეეხოთ მგზავრებსაც, შეეხოთ რა თქმა უნდა, მგზავრებსაც შეეხოთ და ყველა თანამშრომელს, რომელიც ჩემთან მუშაობს, მარტო მძღოლი ხომ არ არის, აქ მოსამსახურე პერსონალიც არის. ასეთი სიტუაცია ნამდვილად. რო გითხრათ, თვითონ ტრანსპორტი ამდენი ხანი რო გაჩერებულია, ვთქვათ, მასაც ექნება თუ არა პრობლემა, ტექნიკურადაც რა პრობლემების წინაშე აღმოჩნდით? ტექნიკურად ახლა ორ თვეში ნამდვილად არ დაზიანდება ეს მანქანები, დიდი ხნით ხომ არ გაჩერდება, ალბათ ამ თვის ბოლოს, იქით თვის ბოლოს ამუშავდება. მაგრამ ჩვენ და შეგვიხმიან გამგეობიდან და მოგთხოვეს სიები, რამდენი კაცია დასაქმებული. და როგორც გავიგე, რომ კითხე რატო ჭირდებოდათ, მითხრეს რომ შესაძლოა კომპენსირება გავუკეთონ ამ სკოლებს, დასაქმებულებს და რამდენად ეს შეძლებენ არ ვიცი. თქოში სიები წაიღეს, ასე გამიმარტეს რომ უნდა მოხდეს ამათი კომპენსირება. რამდენად მოხდება არ ვიცი ნამდვილად. რამდენი თანამშრომელი ყავთ დასაქმებული მთლიანად, ანუ აქ მომსახურე პერსონალიც და მძღოლებით? ხო, ცვალებადია 70-დან 80-მდეა, ხელშეკრულებითაც ყავს და ძირითადი თანამშრომელი 80 თანამშრომელი ყავს. და რეგიონს ემსახურებით? მარტო რეგიონს არა, საერთაშორისო გადაზიდვებიც აქვს, საქალაქთაშორისო მთელი საქართველოს მასშტაბით და პლუს რეგიონს ემსახურებით. აი ყველაზე მეტი სირთულე სად შეხვდათ, ნუგზავრობით? აი ყველაზე მეტი სირთულე უფრო ახლო მანძილებზე სოფლებიდან გადაადგილება უჭირთ. აი ახლო მანძილები ჭირს უფრო აწყურის მონაკვეთი, ვალის მონაკვეთი, ურალის მონაკვეთი. აი რა შეხედავთ თქვენ გამოსავალს? მით უმეტეს რომ კიდე გახანგრძლივდა ეს. ხო, არაფერი, აი მე გამოსავალს ვერ ხედავ, აკრძალვა ყველა შეეხო და ჩვენს თავისთავად ცხადია ვერაფერს ვერ გავაკეთებთ. აი ის რომ ავტომობილების აკრძალვის ვადა გახანგრძლივდა. როგორ გონიათ ეს ცვლის რამევით არის? არაფერს, ახლა ჩვენთვის მაგი არაფერს ეს კერძო მანქანებზე ლაპარაკი, ხო? არაფერს ჩვენთვის არაფერს არ ცვლის. ფაქტიურად ავსადგური დაკეტილია. ფაქტიურად არ მუშაობს. აი ადამიანების ეს ხომ იმიტომ მოხდა ეს აკრძალვა რომ ხალხი არ გამოსულიყო ქუჩაში და სახლში დარჩენილიყო. არ გამოვიდა მანქანით, მაგრამ გამოვიდა ფეხით, ხო, კი, ველოსიპედი ზოგი ტრაქტორიდაც გამოვიდა, მაგრამ კი არის მოძრაობენ, მანქანები მოძრაობენ. ადამიანები მოძრაობენ, კი. ერთი მანქანა მუშაობს ჩვენი საქალაქო, რომელიც ემსახურება სამედიცინო დაწესებულებებს. მხოლოდ იქაც საშვებით დადიან ეს მედიცინის მუშაკები. დაავადების პრევენცია ხდება თუ ამ ინფექციის გავრცელების? მაგრამ ჩვენ ტრანსპორტის მხრიდან კი ხდება, მაგრამ თვითონ ფეხით მოსერულები რამდენად არ ღვევენ ამას, მე არ ვიცი, ახლა მაგას მე ვერ გეტყვით. მოძრაობა ისეთი დიდი ინტენსივობით არ არის, მაგრამ ნუ მაინც არის. როგორ გონიათ თქვენ შეძლებთ რეგულაციების დაცვას თუ კი იქნება დაშვებული რომ კი რა თქმა უნდა. აი ახლა რეგულაციები თავიდანვე შეეხო დეზინფექციას, მაგალითად ჩვენ პირველივე დღიდანვე უტარებდი დეზინფექციას ყველა მანქანას დღეში ორჯერ გასვლისას და დაბრუნებისას ყოველთვის. ჩვენ დავიცავთ რეგულაციებს თუ მოგვეცემა მუშაობის საშუალება. და რა იქნება თქვენი მიმართვა, თქვენი თხოვნა ხელისუფლების? რაც შეიძლება მალე მოხსნან აკრძალვები. ჩვენი მხრიდან იქნება დაცული ყველანაირი მოთხოვნა. და გამოშვების დასასრულს ეთერს ვუთმობთ თბილისის სტუდიის მიერ მომზადებულ ახალ ამბებს, საიდანაც შეიტყობთ თუ რა მოხდა COVID-19-ის გამო თბილისსა და უცხოეთში ბოლო 24 საათის განმავლობაში.
97 მომხრე 10 წინააღმდეგი პარლამენტმა მხარი დაუჭირა საგანგებო მდგომარეობის 22 მაისამდე გახანგრძლივებას. ქვეყანაში საგანგებო მდგომარეობა 21 მარტს გამოცხადდა. ამავე ვადით გაგრძელდა პრეზიდენტის გამოცემული დეკრეტი, რომელიც საგანგებო მდგომარეობისას მოქმედებს. გადაწყვეტილებას ოპოზიციის წარმომადგენლებმა მხარი არ დაუჭირეს. პარლამენტის ბიუროს ხდომაზე მათ ანტიკრიზისული გეგმის წარმოდგენა მოითხოვეს, თუმცა მთავრობა ამ გეგმის წარდგენას საგანგებო მდგომარეობის გაგრძელების შემდეგ 24 აპრილს გეგმავს. ოპოზიციის უკმაყოფილება პარლამენტში პრემიერ-მინისტრის არ გამოცხადებამაც გამოიწვია. გამოვეცი ბრძანება საქართველოს მთელ ტერიტორიაზე საგანგებო მდგომარეობის გამოცხადების შესახებ. ბრძანების თანახმად საგანგებო მდგომარეობის მოქმედების ვადა გაგრძელდება 2020 წლის 22 მაისის ჩათვლით. ამავე ვადით გაგრძელდება არსებული დეკრეტის მოქმედება, რომელიც და ამას ხაზს უსვამ, არ ითვალისწინებს დამატებით შეზღუდვებს. საქართველოში კორონავირუსით მეხუთე პაციენტი გარდაიცვალა. გარდაცვლილი 68 წლის მამაკაცია, რომელიც პირველ საუნივერსიტეტო კლინიკაში 2 კვირის წინ სუნთქვის მწვავე უკმარისობით შეიყვანეს. გარდაიცვალა ერთი პაციენტი 68 წლის ბოლნისის კლასტერიდან მამაკაცი, რომელიც ჩვენთან აპარატულ სუნთქვაზეა უკვე კარგა ხანია. სიკვდილის უშუალო მიზეზი იყო ფილტვის არტერის თრომბოემბოლია. ეს ახალ გართულება ახასიათებს ძირითადად ამ ვირუს კორონავირუსს. 22 აპრილის 17 საათის მონაცემებით COVID-19-ით ინფიცირებულთა რიცხვი 411-მდე გაიზარდა, მათგან გამოჯანმრთელებულია 98 და გარდაცვლილია 5 ადამიანი. სამშობლოში მოქალაქეთა ეტაპობრივად დასაბრუნებლად კიდევ 3 ჩარტერული რეისი შესრულდება 5 მაისს ათენიდან, 7 მაისს ამსტერდამიდან და 9 მაისს ბერლინიდან. საქართველოს მთავრობის გადაწყვეტილებით ავტომობილით გადაადგილების შეზღუდვა 27 აპრილამდე გაგრძელდება, თუმცა რეგიონებსა და მუნიციპალიტეტებში სასოფლო-სამეურნეო სამუშაოებისთვის მოქალაქეებს გარკვეულ საათებში ავტომობილით გადაადგილების საშუალება ექნებათ. ეს შეზღუდვა გამოიყურება ასე, რომ მათ დილის 6 საათიდან 8 საათამდე შეეძლებათ გადაადგილდნენ შესაბამის ადგილებზე და ხოლო საღამოს 6 საათიდან 7 საათამდე დაბრუნდნენ საკუთარ სახლებში და ეს გულისხმობს ავტომობილებით გადაადგილებას. თბილისის შემოგარენში სასოფლო-სამეურნეო სამუშაოების განხორციელების მიზნით გადაადგილებაზე ნებართვა 154 ცხელი ხაზით იქნება შესაძლებელი. როგორც საქართველოს ფერმერთა ასოციაციის თავმჯდომარე ნინო ზამბახიძე განმარტავს, შემდეგი 2-3 კვირა კრიტიკულად მნიშვნელოვანია სოფლის მეურნეობისთვის. ამიტომ აგროვადების პერიოდში ფერმერებისთვის უფრო მოქნილი მექანიზმი უნდა არსებობდეს. არ შეიძლება 154-ზე რეკავდეს ფერმერი და რეკავდეს დანარჩენი სხვა საქართველოს. პირველი რასაც ვთხოვდი ალბათ ხელისუფლებას არის ის, რომ დაინტერესებული მხარეები ჩართონ ხოლმე, როდესაც ესეთ გადაწყვეტილებას იღებენ. იმიტომ რომ აქ ჩვენთან კომუნიკაცია ამ გადაწყვეტილების ნაწილში ნამდვილად არ ყოფილა, იმიტომ რომ ჩვენ ფაქტები დავასაბუთებთ, რატო არ არის 2 საათი საკმარისი, რატო უნდა იყოს უფრო მეტი დრო, ან უფრო არსებობდეს მოქნილი მექანიზმი, ან უნდა არსებობდეს ამისთვის აპლიკაცია, სადაც ფერმერი შეძლებს დარეგისტრირებას და გამწვანების შემთხვევაში მიიღებს ესე ვთქვათ საჭს, რომელიც იქნება ვალიდური პატრულისთვის თუ პოლიციისთვის, რომელიც მათ გააჩერეს და ძალიან ბევრი რამ არის გასათვალისწინებელი, როდესაც ესეთი ნაბიჯი იქმნება. 154-ის ცხელი ხაზი არის გზა, რომელიც განსაკუთრებულ შემთხვევებში მოქალაქეებს გადაადგილების უფლების მოპოვება შეუძლიათ. თუმცა სოციალურ ქსელებში წერენ, რომ 154-ის ცხელ ხაზზე დარეკვისას ხარვეზებია. ზოგიერთი საერთოდ ვერ უკავშირდება ოპერატორს, ზოგს კი პასუხობენ, ეს ჩვენ არ გვეხებაო. ცხელ ხაზზე რამდენჯერმე დარეკვა ჩვენც ვცადეთ. მოგესალმებით. თქვენ დაუკავშირდით ერთიან სამთავრობო საუხარს. გაცნობებთ, რომ სერვისის გაუმჯობესების მიზნით მიმდინარეობს დარების მონიტორინგი. ინფორმაციის მისაღებად დაელოდეთ ოპერატორს. უკიდურესი აუცილებლობის შემთხვევაში ავტომობილის გადაადგილების ნებართვასთან დაკავშირებით აქცენტებს. ამჟამად ყველა ოპერატორი დაკავებულია. გთხოვთ დაგვიკავშირდეთ მოგვიანებით. ამჟამად ყველა ოპერატორი დაკავებულია. გთხოვთ დაგვიკავშირდეთ მოგვიანებით. ცხელ ხაზზე ცდილობდა დაკავშირებას მოქალაქე მიშა კაჭაშვილიც, რომელმაც ქუჩაში ნაპოვნი ლეკვი ბეტექიმთან მიიყვანა. წამოსვლისას კი 3000 ლარით დააჯარიმეს. როგორც თავად ამბობს, სახლიდან გასვლამდე რამდენჯერმე სცადა ცხელ ხაზზე დარეკვა, თუმცა ხარვეზის გამო ვერ შეძლო. საგამოდავ ვთქვი დაკავშირებას ასე რომ მიგავთ ცხელი ხაზზე, საბატლოოს ცხელ ხაზზეც, გენინსპექციის ცხელ ხაზზეც და ავტომობილების.
სამწუხაროდ ვერ ნასვენი და ვერ დავყოფსიდი და შემდეგ მომიწია ავტომანქანების დაჯდომა და მიყვანა კლინიკაში. სახელმწიფო სამთავრობო ხაზის ფუნქციონირებისა და მასთან დაკავშირებულ ხარვეზებზე პრემიერის მრჩეველმა ირაკლი ჩიქოვანმა გააკეთა კომენტარი და შესაძლო შეფერხების მიზეზებიც განმარტა. გუშინდელი დღის განმავლობაში 260,000-ზე მეტი ზარი შევიდა ამ ერთ ნომერზე და შესაბამისად ზუსტად ამით იყო გამოწვეული ის შესაძლო შეფერხებები, რომელიც იყო დაკავშირებული ინფორმაციის მიღებასთან. ყველას მინდა ბოდიში მოუხადო რაიმე ფორმის შეფერხებისათვის, მაგრამ ეს ხაზი აგრძელებს მუშაობას. ფრაქცია დამოუკიდებელი დეპუტატების წევრმა ლევან გოგიჩაიშვილმა პარლამენტის ბიუროს ხდომაზე აღნიშნა, რომ ცხელი ხაზის მუშაობაში ხარვეზებია. და მეთანხმებით, რომ ისე არ მუშაობს, როგორც ჩვენ გვინდა ეს ცხელი ხაზი და ზუსტად ისე არ ხდება რეაგირების გაკეთება. ეხლა უნდა ვაღიაროთ შეცდომები, არის ხარვაზი. ბუნებრივია, იმიტომ რომ არ ვიყავით ჩვენ ესეთი რაღაცეებისთვის. მზად, ჩვენი სახელმწიფო არ იყო ასეთ რაღაცეებზე მობილიზებული. 154-ის ცხელი ხაზის ამოქმედების შესახებ საქართველოს მთავრობამ მოქალაქეებს 31 მარტიდან ამცნო. მოსახლეობას მისი გამოყენება 22 მაისამდე საგანგებო მდგომარეობის ვადის გახანგრძლივებამდე მოუწევთ. ამ დრომდე არ არსებობს SARS-CoV-2 ცხოველიდან ადამიანზე გადადების დადასტურებული ფაქტი, თუმცა ადამიანიდან ცხოველზე კორონავირუსის გადადების მეცნიერულად დადასტურებული მხოლოდ 2 შემთხვევა აღწერილი. ერთი ბელგიაში დაფიქსირდა, მეორე კი ჰონკონგში. ორივე შემთხვევაში წყარო სავარაუდოდ ცხოველის მეპატრონე გახდა. სპეციალისტები ცხოველების მეპატრონეებს მოუწოდებენ განაგრძონ მათზე ზრუნვა და დაიცვან სტანდარტული რეკომენდაციები, რომელიც COVID-19-მდეც აუცილებელი იყო. მახსოვრი კორონავირუსის გამოვლინება ცხოველში რომ მოხდეს, არ არის პრობლემა. არავითარი მინიშნება იმაზე, რომ ხა ცხოველ შეუულია მე ადამიანი და მსგავსი არსად არაფერი არ გამოქვეყნებულა, ასე რომ ვიყოთ ასე ვთქვათ. როგორც ყოველთვის ჩვეულებრივად ჩვენს ასე ვთქვათ შინაურ ცხოველებთან დავიცვათ მათი მოვლის წესები. დიდი ბრიტანეთის მეცნიერები კორონავირუსის საწინააღმდეგო პოტენციური ვაქცინის ადამიანებზე ტესტს მიმდინარე კვირიდან დაიწყებენ. ჯანდაცვის მინისტრის თქმით, ვაქცინა შემუშავებულია ოქსფორდის უნივერსიტეტის მეცნიერების მიერ და აქვს 805-მდე წარმატების მაჩვენებელი. CDC-ის დირექტორი ამერიკის მოსახლეობას შესაძლო მეორე ტალღაზე აფრთხილებს. რობერტ რედფილდი ფიქრობს, რომ ახალი კორონავირუსი ზამთარში სეზონურ გრიპთან ერთად შეიძლება დაატყდეს ჰოსპიტალურ სექტორს. ახალი კორონავირუსის გამო დონალდ ტრამპმა ეგრეთ წოდებული მწვანე ბარათების გაცემა შეაჩერა. 60-დღიანი შეზღუდვა არ მოქმედებს დროებითი დასაქმების მსურველებზე. რუსეთში 24 საათის განმავლობაში 5200-ზე მეტი ახალი შემთხვევა დაფიქსირდა. ამ ფონზე მედიის ცნობით გაიზარდა ოჯახში ძალადობის შემთხვევებიც. COVID-19 ლათინური ამერიკის და კარიბის ზღვის ქვეყნების უმსხვილესი ეკონომიკური ვარდნის მიზეზი ხდება. დასკვნა გაეროს შესაბამისი რეგიონის ანგარიშია მოყვანილი. ბავშვების თვალით დანახული ბრძოლა კორონავირუსთან BBC მსოფლიოს მასშტაბით 1000-ობით ბავშვის ნახატი გამოაქვეყნა, რომელშიც პატარები საკუთარ აზრებს, სურვილებს და შიშებს გამოსახავენ. ასეთი იყო 22 აპრილის სპეციალური საინფორმაციო გამოშვება ECO. ახალი ამბები COVID-19-ის შესახებ თქვენ ყოველდღიურ რეჟიმში მოგაგზავნით ინფორმაციას თუ რა ხდება სამცხე-ჯავახეთში. შეგახსენებთ, რომ თქვენ შეგიძლიათ მოგმართოთ ნებისმიერი კითხვით ან პრობლემით, რომელიც კორონავირუსის პანდემიის გამო შეგექმნათ. თქვენთვის საინტერესო საკითხის გადასაჭრელად მეცხრე არხი მივა ყველა იმ უწყებასთან, რომელსაც კონკრეტული საკითხი ეხება. თქვენ დარჩით სახში სტუდიაში სირუშო ანტონიანი მუშაობდა. მე ჯანმრთელობას გისურვებთ და ხვალამდე გემშვიდობებით. ნახვამდის.